თან გახშირდა პრობლემები, რომლითაც მომართავენ მე ეს ეხება თმის სვენას, მათ შორის ბუდობრივ სვენას, ალოპეციას და აქ ბევრი ფაქტორი არსებობს, მაგრამ ერთ-ერთი ძირითადი და პირველი ფაქტორი ეს არის B7 ვიტამინი, ანუ გვია სხვანაირად ბიოტინი. და რატოა მნიშვნელოვანი, რომ დავიწყოთ, რომ ავიღოთ თქვათ მუცლად ყოფნის პერიოდში ადამიანს, ხო? თუ დავუშვათ დედას აკლია B7 ვიტამინი, ბიოტინი, ბავშვი შეიძლება ბევრი პრობლემით გაჩნდეს და მით უმეტეს გამახსენდა, რომ ძალიან ხშირია აუტიზმის შემთხვევები და არაა გამორიცხული, რადგანაც ბიოტინი მონაწილეობს ნერვული გარსის, მიელინური გარსის აშენებაში და მის წარმოქმნაში, ერთ-ერთი ასევე ფაქტორი. ეხლა რატო არის მნიშვნელოვანი და რატო გახშირდა ბიოტინის დეფიციტი ორგანიზმში, იმიტომ რომ ბიოტინი, როგორც წესი, საკვებში არ არის თავისუფალი ფორმით, მიუხედავად იმისა, რომ წყალშეხსნადი ვიტამინია, ის არის ნაერთის სახით ყველა პროდუქტში ცილასანაა შეერთებული და როდესაც ხდება ჩვენ ნაწლავში, ის აუცილებლად უნდა ფერმენტმა დაშალოს, ანუ ამ ცილას უნდა მოაცილოს, რომ შემდეგ მოხდეს ნაწლავში შეწოვა. და ამაში მონაწილეობს ჩვენ ნაწლავში არსებული ბაქტერიები, ისინი ახდენენ ამ დაშლას, მათ აქვთ ეს ფერმენტები და ანტიბიოტიკებს, რომელსაც ასე ხშირად და უბრალოდ ვიყენებთ, აი ამ ზუსტად იმ ბაქტერიებს კლავს, რომელიც ახდენს აი ამ ბიოტინის მოცილებას ცილიდან იმისთვის, რომ ორგანიზმმა მიიღოს. და რატო ხდება, რომ საკვებიდან ხშირად შეიძლება იღებდეთ ბიოტინს, გონიათ რომ იღებთ, მაგრამ სინამდვილეში ვერ იღებთ, იმიტომ რომ ის ბაქტერიები, რომლებმაც უნდა ეს ბიოტინი ცალკე გამოყოს და ეს ნაწლავმა შეიწოვოს, ისინი არა გაქვთ. აი იმიტომ არის მნიშვნელოვანი ანტიბიოტიკების არ გამოყენება, ხო? ანტიბიოტიკები უნდა გამოიყენოთ მხოლოდ და მხოლოდ სასიცოცხლო ჩვენებით, როდესაც სხვა გამოსავალი არ არის. და აი ეს ფაქტორები ხედავთ როგორ არის ერთმანეთთან დაკავშირებული, ხო? და აი ეს ბიოტინის დეფიციტი უმეტეს შემთხვევაში იწვევს კანის პრობლემებს, როგორც არის ეგზემა, ფსორიაზი, მაშინ მონაწილეობს გაფანტული სკლეროზის დროსაც კი ერთ-ერთი მთავარი ფაქტორია, იმიტომ რომ ნერვული მიელინური გარსის აშენებაში იღებს მონაწილეობა სხვა ფსიქოემოციური მდგომარეობების დროს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამიტომ B7 ვიტამინი ბიოტინი ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ იმისთვის რომ ის სრულფასოვნად და კარგად შეითვისოს ორგანიზმზე და მიიღოთ საკმარისი რაოდენობით, აუცილებელია რომ კუჭ-ნაწლავი იყოს წყორში, მისი ფლორა იყოს წყორში და ამისთვის აი მე პირველი რასაც გიჩვენებთ ეს არის ფერმენტირებული პროდუქტების ჭამა, მჟავე პროდუქტები, მჟავე კიტი, მჟავე კომპოსტი, აი ყველაფერი ამაში უფრო მეტია ეს ბაქტერიები, რომელიც ამაში დაგეხმარებათ. ეს პატარა ჩართვა გავაკეთე B7 ვიტამინთან, ბიოტინთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ძალიან ხშირი გახშირდა ამ ბოლო პერიოდში აი ეს პრობლემები, რაც ჩამოუთვალე და თუ